გესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ სტუდიაში ჩვენთან ხართ, ჩვენს გადაცემაში მონაწილეობთ და პირველი კითხვა, ბატონ მიხეილ, მას შემდეგ რაც პროკურატურამ გამოაქვეყნა ეს მტკიცებულებები, თქვენ ქონდათ თუ არა შეხვედრა დეკანოს მამალაძესთან? Ну, когда გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ, გამოქვეყნება მოხდა გუშინ და გუშინ იყო დასვენების დღე, დღესასწაული იყო, შესაბამისად ვერ მოხდა ჩემი ვიზიტი საპატიმროში. Ну, დღესაც ველოდებოდი წმინდა სინოდის ხდომის გარკვეულ შედეგებს და, ну, პრინციპში ვერ განხორციელდა ჩვენი შესვლა მამა გიორგისთან. Რა შედეგებს ელოდებოდით, ბიტონ მიხეილ? წმინდა სინოდის ხდომისგან თქვენთვის რა საინტერესო დეტალები უნდა გამხდარიყო ცნობილი, რაც საქმესთან კავშირში იქნებოდა? არა, ერთადერთი მე გვაინტერესებდა თუ რა პოზიცია ექნებოდა წმინდა სინოდის წევრებს და ნუ მე იყო ოფიციალური განცხადება, რომ ენდობიან გამოძიებას და მე კითხვა გამიჩნდა ამ განცხადების შემდეგ. გასაგებია, რომ უნდა ენდო გამოძიებას, მაგრამ თანასწორობის პრინციპი როცა არსებობს, რატომ არ უნდა ენდო თქვათ ადვოკატებს და იმ ადამიანებს, რომელთანაც ჯერ შეხვედრაც არ მომხდარა, ისეთი რომ თუ ეცნობი მარტო პროკურატურის მიერ წარდგენილ მტკიცებულებებს, მე მგონი არ ექნებოდა ურიგო, როდესაც თქვათ საპატრიარქოს საკითხი არის აქ წამოწეული წინ და აქ პატრიარქზეც იყო ლაპარაკი სასულიერო პირებზე და ყველაფერსო თავი დავანებოთ ხალბატონ შორენა თეთრუაშვილის დაზარალებულად იქნა ცნობილი, მე მგონი ურიგო არ ექნებოდა ჩვენ თანაც ყოფილიყო შეხვედრა და ჩვენი პოზიცია გვეთქვა, რადგანაც არ შეიძლება მარტო ერთ მხარეს უსმინო და იმაზე იყო საუბარი, რომ დობა მაქსიმალურად არის გამოცხადებული. ყველაზე დიდი სანდო ამ შემთხვევაში არის მოსამართლე და მაშინ განცხადებასაც თავისი რაღაცა ნორმალური ფორმა უნდა მიეცეს, რომ არ იყოს წარმოდგენა, რომ თუ თქვა საპატრიარქო და წმინდა სინოდის წევრები ენდობიან გამოძიებას, მაშინ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება საერთოდ ჩვენი პოზიცია. კი ბატონო, მაგრამ რა საფუძველი აქვს ამ შემთხვევაში საპატრიარქოს, რომ ის არენდოს გამოძიებას? შეგიძლია რაიმე ესეთი საფუძველი დაგვისახელოთ? საერთოდ როცა ნდობის ფაქტორი არსებობს და როდესაც ნდობაზე არის ლაპარაკი და ეს ეხება ორ მხარეს, როდესაც ერთ მხარეს მოუსმენ და ის გაგაცნობს გარკვეულ რაღაცა თავის პოზიციას, ურიგო არ ექნება მე იმიტომ აღნიშნო, რომ მეორე მხარესაც მოუსმინო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ერთი არის ბრალს როცა გიყენებს საბრალდესა ბრალდებელი და მეორე არის როდესაც თქვა ჩვენ პოზიციებს ვიცავთ და ამ შემთხვევაში მამა გიორგის დაცვის მხარეს წარმოვადგენთ. რადგანაც თუ მათ გააჩნიათ მტკიცებულებები და შეფასება ხდება მარტო მათი მოსმენით, არანაკლებად შეგვიძლია ჩვენ აღნიშნულ მტკიცებულებებზე ჩვენი პოზიცია დაგვეფიქსირებინა. ბატონ მიხეილ, იქნებ მათთვის, მათ ისინი არენდობიან საპატრიარქოს წარმომადგენლები მამა გიორგის მამალაძეს, მას შემდეგ რაც მათ ეს ჩანაწერები ნახეს, ფარულ ჩანაწერებს გულისხმობ, როგორც აუდიო, ისე ვიდეო ჩანაწერები და ჩვენ ვიცით, რომ მათ ეს ჩანაწერები ნახეს გაცილებით ადრე, ვიდრე საზოგადოებისთვის გახდა ცნობილი და სწორედ ამის შემდეგ ფიქრობ, აღარ მოინდომეს მათ გიორგი მამალაძესთან შეხვედრა. ყოველ შემთხვევაში ასეთი შთაბეჭდილება დარჩა. კი ბატონო, მოგახსენებთ, ახლა ერთი არის, როდესაც თქვათ უსმენ იმ ხარეს, ვინც ბრალს დებს. მაშინ ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო ყველასათვის. მოგეხსენებათ, გუშინ როგორ მოხდა გასაჯაროვება იმ ვიდეო და აუდიო ჩანაწერების, როდესაც თქვათ მიდიოდა საუბარი, ნუ ავთენტურობაზე არ ვაპარაკობ, შემდეგი პროცესი არის და იყო ის მონაკვეთები, თქვათ, რაც დაკავშირებული იყო ირაკლის და მამა გიორგის შორის საუბარი, რომელიც უკავშირდებოდა ციანის. ერთი რაღაცა მე გუშინვე აღვნიშნე, რომ მე ვიცოდი წინასარ, რომ გარკვეული ფორმით ნაწილ-ნაწილ იქნებოდა საზოგადოებისთვის საჯარო ინფორმაცია მიწოდომილი, რომ თქვათ, ცოდნოდათ, რასთან ჰქონდათ საქმე, მაგრამ მე თავიდანვე ვთქვი, საჭირო იყო, რომ სრულყოფილად ყოფილიყო აღნიშნული გასაჯაროვებული, რომ საზოგადოებას წარმოდგენა ქონოდა, რაზე არის საერთოდ ლაპარაკი. და მე ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო. მთელი ეს ჩანაწერები მიმდინარეობს ორი პირის შორის, რომელიც თქვა სიანიძე საუბრობს და საუბრობს, მაგრამ მე არაერთხელ აღვნიშნე, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ყველა მიცოდეს თქვა დასაწყისი და რა გაგრძელება და რა შუალედი იყო საუბრის. ბატონ მიხეილ, დასაწყისი და ბოლო ზე იქნებ თქვენ გვესაუბროთ, იმიტომ რომ თქვენ სრულად აქვთ ეს ვერსიები მოსმენილი და არა დამონტაჟებული ან ამოჭრილი სახით, მაგრამ შეიძლება ამ ფარულ ჩანაწერებში ბევრი რამ
არ ჩანს და თუ რა არ ჩანს ამასთან დაკავშირებით ჩვენ ირაკლი მამალაძესთან ვისაუბრებთ, მაგრამ ერთი რამ ძალიან კარგად ჩანს, რომ мама გიორგი მამალაძე იყო დაინტერესებული შეესყიდა ციანიდი. ამაში გადაეხადა თანხა. დაინტერესებული იყო, რომ ეს ციანიდი ყოფილიყო ვარგისიანი. ეს იკმეთება ყოველგვარი თავის ბოლოს ან მონტაჟის გარეშეც. არ ვერანაირ კონტექსტი ვერ შეცვლის იმ ფაქტს, რომ მას ციანიდის ყიდვა უნდოდა. მე მაშინ დაგისვავთ კითხვას, რაში ჭირდებოდა დეკანოს მამალაძეს ციანიდი? მოგახსენებთ, ახლა იცით რა არის, ადამიანს შეიძლება ძალიან ბევრი რამე აინტერესებდეს, მაგრამ ციანიდის შესახებ ინფორმაციის მიღებას თუ მიგვაჩნია, რომ მხოლოდ ამხოლოდ მიმართული იყო მკვლელობის მომზადებისთვის, მაშინ იქ უნდა ყოფილიყო თუ არსებობდა ობიექტი აღნიშნული დანაშაულისთვის და მთელი ის ხელშეწყობი ფაქტორები, რაც ვთქვათ, მოსამზადებლად ჭირდება დანაშაულის შადევნას. ესე რომ ვისაუბროთ, რომ ვთქვათ, საუბარმა შეიძლება საზოგადოება დაეჭოს და მიიყვანოს, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ბრალდების მხარე იმ დასკვნამდე, რომ აუცილებლად დანაშაული უნდა განხორციელებულიყო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირდაპირ ვიძახი, რომ უნდა იყოს სუბიექტი აღნიშნული, თუ ვის წინააღმდეგ შეიძლებოდა აღნიშნული საწამლავი ყოფილიყო გამოყენებული. კი ბატონო, თქვენ სუბიექტზე საუბრობთ. მოდით ერთი ფრაგმენტი წავიკითხოთ ამ საუბრიდან, ფარული ჩანაწერიდან. დეკანოზი მამალაძე ეუბნება ირაკლი მამალაძეს, რომ გარანტია მინდა, რომ მოქმედი იქნება, ანუ ციანიდი. რაზეც ირაკლი მამალაძე პასუხობს: მთავარია შაქრით ან ტკბილეულით არ განეიტრალდეს. ის ვინც არის, ის მე მგონი საერთოდ არ ჭამს ტკბილს, ერიდება მაქსიმალურად. ჩანს თუ არა ამ საუბარში სუბიექტი, რომლის არარსებობასაც ეხლა თქვენ, რომლის არარსებობაზეც საუბრობდით ეხლა თქვენ? და მაკითხარი, ვინ არის ეს სუბიექტი? მაგრამ სუბიექტი არის, არა, ვინ არის ეს სხვა შეკითხვა. რატომ არის სხვა შეკითხვა? არა, ვინ არის? არა, ბატონო მიხეილ, სუბიექტი ჩანს. თუ ვინ არის ეს სუბიექტი, ეს არის მეორე კითხვა და ეს კითხვა სხვა სტუმართან მაქვს, მაგრამ სუბიექტს რა შეიძლება სუბიექტი ამ ჩანაწერში ჩანს. ამ შემთხვევაში სუბიექტი საბრალდებო დასკვნაში არის შორენა თეთრუაშვილი. ჩვენ მაგაზე ყავს საუბარი, რომ არის ეს ის სუბიექტი, რომელზეც თქვათ წინ უსწრებდა პატრიარქის და მაღალი სასულიერო პირების მკვლელობის მომზადება. მოგიხსენებათ, როგორი ინფორმაცია იქნა გაჟღერებული, ხო? და მე ამას ვიძახი ზუსტად, რომ ამ შემთხვევაში ახლა თქვათ ტკბილობაზე როცა არის ლაპარაკი, რატომ გვავიწყდება მთლიანი მასალა, რაც არის ვიდეო ჩანაწერი, რომ ყველა ნახოს და მეორე უკვე შეიძლება იმაზე ვიმსჯელოთ. ეს არის თანხვედრი იმასთან, რაც ბრალი აქვს საყენებული мама გიორგის. ესე არ შეიძლება მიუდგეთ, აი ესე ნაწილ-ნაწილ რო ვთქვა საუბრობთ, იმიტომ რომ მე ბატონ მიხეილ, მოდი დავკონკრეტდეთ. გასაგებია, თავი და ბოლო ძალიან საინტერესო და ყველა საინტერესებს თავი და ბოლო. სუბიექტის ვინ არის ეს საინტერესებს, მაგრამ თქვენ ამბობდით, რომ აქ არ ჩანს სუბიექტი, თუ ვინც მოკლას ის აპირებდა. თუნდაც მეორე ფრაგმენტი, რომ როცა ის ინტერესდა, როცა ირაკლი მამალაძე ეკითხება, რომ ჭიქაში არ რჩება, რა ვიცი, პასუხობს დეკანოზი მამალაძე, არ მკიდია, დარჩეს მერე ვინ დაადგენს? ვერც ვერავინ ვერ დაადგენს, პასუხობს ირაკლი მამალაძე. ექსპერტიზა ვერ დაადგენს, ვითომ უკვე ინტერესდება დეკანოზი მამალაძეც. ანუ ამ ამონარიდიდან ყოველგვარი თავის და ბოლოს გარეშე რა შთაბეჭდილება შეიძლება დარჩეს ადამიანს? იგეგმება თუ არა ვინმეს მკვლელობა? ხო, დაი მაღაზია არის ლაპარაკი, როდესაც აი ამონარიდებს ვაკეთებთ აქცენტს. ჩვენ თუ არ ვიცით თავიდან ბოლომდე საწყისი რაზე არის, მე კარგად მინდა რომ მოისმინოს უყველა. ამონარიდებით შემიძლია მე ყველა ამონარიდან ამოვიღო გარკვეული მონაკვეთი, ერთმანეთს თქვა შეუერთო და აბსოლუტურად სხვა სურათი შევქნა. ესე არ შეიძლება, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიძახი, როდესაც ადამიანს ბრალს უყენებენ და ეს არის მკვლელობის მომზადება და დაზარალებულად არის შორენა თეთრუაშვილი ცნობილი, მაშინ ვალდებული არის ამ შემთხვევაში
სახელმწიფო ბრალდება, რომ დაადასტუროს, რომ აი ამ კონტექსში ვიზეც არის საუბარი, არის საუბარი კონკრეტულად შორენა თეთროაშვილზე. თორე მრავლად, იცით როგორი საუბრები არის ამ ვიდეო ჩანაწერში, რომ აი ეს მეუფე სერაფიმეზე ბორჯომის მრევლი როგორ არის მის მიმართ კეთილგანწყობი და ძალიან ბევრი საკითხი და მე მინდა აქვე შევახსენო, როდესაც არის კითხვები, რომ აი მარილზე გაუშვებ. დიახ. Ну, ყველამ ჩათვალა, რომ მარილზე გაშვება ნიშნავს, რომ ხალბატონის შორენა უნდა ხალბატონის შორენას წინააღმდეგ უნდა განხორციელებულიყო და მზადდებოდა მისი მკვლელობა. ხომ მე მე მესმის თქვენი საუბრის ლოგიკა. თქვენ ამბობთ, რომ ბრალი აქვს წაყენებული მამალაძეს, რომ ის ცდილობდა შორენა თეთროაშვილის მოკლას, მაგრამ ამის დამადასტურებელი უშუალო არგუმენტები, ჩანაწერები არ არსებობს. მაგრამ მე გეკითხებით, ეს ამონარი, ორი ამონარიდი, რომელიც მე წავიკითხებ, დავანებო თავის შორენას თეთროაშვილს. სუბიექტის, ანონიმური სუბიექტის მოწამვლას, მის მოკვლას ემსახურებოდა თუ არა. ანუ ჩანს თუ არა ამ ორ ამონარიდში, რომ ეს ადამიანი ვიღაცის, ეს ვიღაცა, მოდი მერე დავადგინოთ, მაგრამ ვიღაცის მკვლელობას ცდილობდა. ხო და მაგაზია ლაპარაკი, ჯერ უნდა დადგინდეს თუ არსებობს ვინმე მის მოსაკლავად და მე იმიტომ ვიძახი. მე მცდელობას გეუბნებით, აი თუნდაც ფიქრს ვიღაცის მკვლელობაზე. მაშინ რა ჩანს? მოდი პირდაპირ მითხარით, რა ჩანს ამ ამონარიდებიდან? ამონარიდებიდან ჩანს აბსოლუტურად არაშესაბამისობა, რასაც ბრალი აქვს წაყენებული მამა გიორგის. რა, იმიტომ რომ იცით როგორი რაღაცა არის, ორი ადამიანის საუბარი შეიძლება ძალიან ბევრ თემას შეეხოს, რა. და იმიტომ ვიძახი ამ შემთხვევაში ნაწილ-ნაწილ ჩვენებით, ჩვენ თლიანი სურათი არ გვექნება, იმიტომ რომ მომისმინეთ ერთს ვიტყვი, მომზადება როცა ხდება დანაშაულის და მითუმეტეს კოლეგობის. ორი პირი იქნება ეს თუ სამი პირი და ჯგუფი იქნება. იცით როგორ დეტალურად ითვლიან ყველა მოქმედებას, თორე ზოგადად ესე რომ ვისაუბროთ, რომ ვიღაცა მოდი რაღაცა თემაზე იმას რა მოუვა, ისა ექსპერტი რას იზამს, ამას ცოტა აი ბუნდოვნობა ახლავს იმ თვალსაზრისით, რომ არარეალურად მიდის დანაშაულები შემადგენლობასთან, იმიტომ რომ იქ უნდა იყოს შემსრულებელი, იქ უნდა იყოს თქვა დამკვეთი სუბიექტი, მთელი გარემო უნდა შეიქმნას და ესე ლაპარაკით შეიძლება ადამიანი. აი ბოლო კითხვა და ბოლო კითხვა ამ თემაზე და მარტო პასუხის მიღება მინდა თქვენგან. როგორც მინიმუმ ჩანს თუ არა ამ ამონარიდებში სურვილი ვიღაც მოკლას? არა. და გეკვეთ რატომ? აკეთებს ელემენტარულად. მე იმიტომ ვიძახი, რომ თლიანი ჩანაწერის ნახვის შედეგად უკვე გამოჩნდება არის სურვილი თუ არა ვინმე სურვილი. თქვენ გაქვთ თლიანი ჩანაწერი ნანახი. მაშინ მოგვიყევით, თქვენ გაუთხელობის პირობაზე არა გაქვთ ხელი მოწერილი. თქვენ ვერ გადმოგვცემთ ჩვენ ამ მტკიცებულებებს, ბუნებრივია რა საქმეში, მაგრამ თქვენ საქმეში არსებული ყველა ჩანაწერი თავიდან ბოლომდე, ყოველგვარი მონტაჟის გარეშე გაქვთ ნანახი. მაშინ გვითხარით და ჩაგვეყენეთ საქმის კურსი. რა იმალება იმ ჩამოჭრილ ჩანაწერებში, რაც უნდა ვიცოდეთ? იქიდან გამომდინარე, რომ მე აღნიშნულ ჩანაწერებს გავეცანე, როდესაც მიმდინარეობდა მამა გიორგის დაკითხვა და შესაბამისად გამოძიების ხრიდან რაღაც გარკვეულ დროზე წუთებზე კითხვები იყო და მოგახსენებ შემდეგს, რომ იცით, როდესაც საუბარი მიმდინარეობს თქვათ მეფიტუბანის რესტორანში, სადაც ნახსენები არის, რომ შორენა მარილზე უნდა გავიდეს, რაც პირდაპირ ჩათვალა გამოძიებამ და პროკურატურამ, უკვე მისი მკვლელობა იგეგმებოდა, მას წინ უძღვის შემდეგი გარემო, რომ როდესაც თქვათ შედის ირაკლი მამალაძე, მას მამა გიორგი ხვდება, ნუ ამას გეუბნებით, წარმოდგენა რო ქონდეს საზოგადოებას, რა არის საერთოდ ეს ვიდეო ჩანაწერი. და ნუ ქურთუკს იზომავს, რაღაც საუბარია, პატარა გაქვს, ისა რაღაცა. ვინ იზომავს ქურთუკს? მამა გიორგი. მამა გიორგი და ნუ ირაკლი ესაუბრება. მე შემდეგში რაღაც გარკვეული ხუმრობები, ღიმილი, სიცილი ეკითხება თავის კლასელზე, რომელიც კლინიკაში მუშაობს მამა გიორგისთან, როგორი არის და ნუ მის ოჯახის შესახებ და ნუ გარკვეულად მე მიდის პირდაპირ საუბარი, რომ აი მე რაღაცა თანხა ჭირდება, ეს აუცილებელია და მამა გიორგი არის ჩუმა და უსმენს გარკვეულ შეკითხვებს, სვავს და გარკვეული პასუხები და მე შემდეგში უკვე ეხებიან საპატრიარქოს მდგომარეობას და
Ირაკლი ეკითხება შემდეგს, რომ შორენა სად უშვებთ? Ანუ პროვოცირებს, კითხავს ირაკლი მამალაძე? კითხვებზე გაგცემთ პასუხს. შორენა სად უშვებთ? ეკითხება ირაკლი. მამა გიორგი პასუხობს, შორენას მარილზე. ირაკლი მერე კიდე ეკითხება, სად მარილზე? მარილზე პასუხობს გიორგი. მაგას ხომ იცი წინასწარმეტყველება აქვს? მამა გაბრიელმა უწინასწარმეტყველა, რომ შენ ფსიქიკურად შეიშლებიო, პატრიარქის გარდაცვალებამდეო და საპატრიარქოს დაუწყებ კრუგების რტყმასო და არ შეგიშვებენ შიკო. ეგ იცის მაგან. ანუ შენ შეიძლება შორენას ადგილზე წახვიდე? ანუ იცით როგორი რაღაცა არის? ეს არის ერთ-ერთი მომენტი იმიდან გამომდინარე, როდესაც თქვათ იძახიან, რომ მარილზე წაყვანა თუ გადაწყვეტილი ქონდა მამა გიორგი. ანუ ეს არის ამოჭრილი. ბატონ მიხელ, მოდი დავაზუსტოთ. ეს ნაწილი, სადაც რაც თქვენ წაიკითხეთ, არის ამოჭრილი ამ ჩანაწერიდან, რომელიც აჩვენა პროკურატურამ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირდაპირ ამთავრებენ შორენას სად უშვებს, შორენას მარილზე. და დამთავრდა მაგით. რატომ არ აგძლევს პროკურატურა ამ შინაარს? ერთმა იურისტმა არ გვინდა ჩვეულებრივმა ადამიანმა თქვას. ამას რო ნახავს საზოგადოება, ამას რა გაგრძელება მოყვა, ხო? მარილზე გაშვება იმას კი არ ნიშნავს, რომ ადამიანი უნდა მოკლა. უბრალოდ ჩათვალა, რომ წინასწარმეტყველობით ის ჩამოშორდება თავის საქმეს, შესაბამისად გარკვეული პრობლემებიდან გამომდინარე და დიდხანს იცოცხლებს პატრიარქი და პატრიარქის გარდაცვალებამდე, არა მის მოკვლამდე და არა შორენას სიკვდილის დადგომის საფუძველი შეიძლება არსებობდეს. და ძალიან მრავალია ეგეთ თემებზე ლაპარაკი. კიდე შეგიძლიათ მოგვიყვანოთ სხვა ამონარიდი, ის რაც არ მოხდა პროკურატურის მიერ გაგუშინ გაშვებულ ფარულ ჩანაწერებში. იცით კი ბატონო, მოგახსენებთ, აი როდესაც ჩანაწერი კლინიკიდან კლინიკაში იქნა ჩაწერილი, იწყება ეგეთი საუბრით, რომ ირაკლი იძახის, ხალხის ლანძღვაში მიხდიან ფულს. მერე შემდეგ მიდის მეუფეს საუბარი მეუფეს სერაფიმზე, მის მიმართ როგორც აღნიშნე ბორჯომის მოსახლეობაზე. მერე მამა გიორგი ანახებს ვიდეო ჩანაწერს ტელეფონზე, თქვათ მისი ოჯახის თაობაზე. შემდეგ მიდის საუბარი ისევ შორენა თეთრუაშვილზე და სადაც არის როგორი განმარტება, იცი რომ არის მცდელობა კლინიკა მითვისებული იყოს, სადაც ირაკლი მამალაძე შორენას უწოდებს გაუმაცხარს. და მე მე ანუ ვინ ითვისებს კლინიკას შორენა თეთრუაშვილს? აქ ცდელობა მიითვისოს კლინიკა? დიახ, ამ თემაზე. რომ კლინიკაზეა საუბარი, ეს საინტერესოა. ეს სადაც მამა გიორგი არის დირექტორად დანიშნული. შემდეგ მერე მიდის საუბარი ფინანსებზე, კლინიკის მდგომარეობის გამოსასწორებლად, რომ საჭირო არის გრანტისა თანხების მოძიება. აქვე მიდის საუბარი თუთიყუშზე, ყვავილებზე და აქვე აქვს მამა გიორგის საუბარი დავით გარეჯელზე, ლაპარაკობს როგორ მოყვა მან მისი ქადაგებები და გარკვეული. ანუ ამას მე რაზე ვლაპარაკობ, რომ ესე რო ჭრიან ნაწილ-ნაწილ და ანახებენ საზოგადოებას, რომ ხო ხედავ როგორი დაგეგმილი მკვლელობის მომზადება იყო ორ ადამიანს, ესე იგი ამ თემაზე სხვა საუბარი არ უნდა ქონოდა. და ეხა ჩვენ თუ მიყვებით როგორ ეუბნება ირაკლი მამალაძე, რომ ეთი გუკში შედი და კითხვი თვითონ ირაკლი მამალაძე უსვავს გარკვეულ წილად. ანუ კიდე ერთხელ გეკითხებით, თქვენი აზრით ირაკლი მამალაძე სპეციალურად პროვოცირებს იმ კითხვებს, რომ სამხილები მოაგროვოს დეკანოს მამალაძის წინააღმდეგ და ეს გადასცეს პროკურატურას? სრულიად შესაძლებელია და სრულიად ეგეთი ალღო აქვს და ეგეთი ის მიმართულება აქვს. ჯერ მარტო ყველაფერს რო თავი დავანებოთ, როდესაც აი თქვათ რაღაც გარკვეულ თანხებზე ელაპარაკება და იქ მიდის, რომ მე ეს თანხა არ გამაჩნია და ნუ ჯერ 10000-ზე ელაპარაკე, მერე 5000-ზე, მერე 3000. იცი რა არის ყველაზე საინტერესო? მამა გიორგის რო დომებოდა, როგორც ირაკლი ეუბნება, ფულს თუ მომცემ, ხედი ხელში, იმ წუთშივე გადმოგეცემა ეს საწამლავი. მისი დაკავების დროს, როდესაც მამა გიორგი დააკავეს, მას ჰქონდა
4500 ევრო და ისმება კითხვა შესაბამისად თუ ესე სტრაფა და თუ ესე გერმანიაში წასაღებად უნდა და ქალბატონის შორენა თეთროაშვილის მოსაწამლა და მთელი იერარქიის მაღალი სასულიერო პირების მაშინ ის 4500 დოლარი როდესაც ბატონი ირაკლი ბრძანებს რომ ახსენოს ის პირები ჩვენ ისინი ჩვენ ის მაშინ დგას კითხვა ის ჩვენ და ისინი არ ეწყოდნენ 4500 ევრო რო წამოიღე აქ წამოგეღო და შევასრულებდით ამ მომზადებულ დანაშაულს. აი ამიტომ ვიძახე ეს არის ძალიან აბსურდული არგუმენტაცია. თეორიულად ძალიან სავარაუდოც არის რომ დასაშვებია რომ ეს ფული მან მიიღო იმ სამ დღეში 6-დან 10-მდე პერიოდში როცა მას აღარ ჰქონდა უკვე ირაკლი მამალაძესთან ურთიერთობა. იცით რა არის? ხოში არა გვაქვს მასალა რომ მას შეხება ქონდა ამ პერიოდში. რატო გამორიცხავთ ამას? და რატომ და ელემენტარულად, როდესაც თქვა საუბარი მიდის არა ავთენტურად, ჯერ ავთენტურად ჯერ გაურკვეველ ჩანაწერზე, საუბარი იყო თანხა როგორც კი მექნება, თქვა, მე ვისაუბროთ ამ საკითხზე. თანხა ღმერთმა უწყიდა დაწმუნებული ვარ მანამდე ჩქონდა мама გიორგის უბრალოდ აი აქ იცი რაზე არის ლაპარაკი რომ რატომ ელაპარაკება ირაკლი მამალაძე სამ თემაზე საინტერესო დეტალები მოყევით საინტერესო იყო ნამდვილად რაც მოყევით შორენა თეთროაშვილის მარილზე გაგზავნის ფაქტის გაგრძელებაზე საინტერესო და ეს შეიძლება სხვანაირად სხვა კონტექსტი მიცა მაგრამ თქვენ ვერ ერთი სხვა გაგრძელება ვერ მოიყვანეთ იმის, რომელიც რაღაცნაირად ხსნიდა, რომელიღაც სუბიექტის მიმართ რაღაც გამოყენებას, მიმართულებით ამ ციენდის გამოყენებას, რომელსაც შემდეგ ტკბილეული ანეიტრალებს, ან ჭიქის მომენტს, როცა ის ამბობს, რომ ჭიქაში რჩება თუ არა. აი ამას თუ ახსნით, რაიმე ასეთი გაგრძელებით, რომელიც არის ამოჭრილი და რომელიც სხვანაირად წარმოგვიჩენს ამ ფაქტს და არა როგორც მინიმუმ კვლელობის სურვილად. ზუსტად მაგას ვიძახი, რომ მე არა ვარ ბრალდებელი და ეს უნდა ახსნას პროკურორმა. მე იმიტომ ვიძახი, რომ ერთხელ და სამუდამოდ ხო ქონდა სურვილი, რომ საზოგადოებისთვის საჯარო ინტერესებიდან გამომდინარე გაეცნო და ეცნობებინათ ეს შუალედური გამოძიების პროცესი. ჯერ მაგით საკითხავია, როდესაც თქვა ჩემ კოლეგებს ხელწერილი აქვს ჩამორთმეული გაუთქმელობაზე და თვითონ ყველაფერს აკეთებენ, რომ გაასაჯაროვონ. მაშინ კეთილი ინებოდა მთლიანად გაასაჯაროვონ თავიდან ბოლომდე და ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ამას შეხედავს და გაეცნობა, მიხვდება, რომ ეგეთ თემებზე რომ თქვათ мотиваციათ რო აქვთ მითითებული мама გიორგის ბრალდებაში мотиваცია ანგარება სამსახურიში წინსულა და მთელი ეს რიგი არის ყოველი ჩვენი ყოფიერი ცხოვრების სასაუბრო თემა. მაგრამ იმაზე ლაპარაკი რომ ეხლა ეს ვინმეს მკვლელობით იყო და მზადება მაგ მიზნის მისაღწევად, ეს არის აბსურდი. მერწმუნეთ, მტკიცებულებას როცა გააჩნია მტკიცებულება ბრალდების ხარეს, იმას უნდა ქონდეს გარკვეულწილად უკვე მკვეთრად დადასტურებული, რომ აღნიშნული დანაშაული მზადდებოდა ეგრეთ წოდებული სუბიექტი ქალბატონის შორენა თეთროაშვილის მიმართ. ნუ ახლა ვარაუდები. კი ბატონო, ვარაუდები. ძალიან კიდე ერთხელ ვამბობ, რომ საინტერესო დეტალები მოგვიყევით. мама გიორგიმ თუ ახსნა 6-ში შემდეგ, რატო არ ქონდა მას ურთიერთობა ირაკლი მამალაძესთან? მას გაუჩნდა ეჭვი, რომ ირაკლი მამალაძე პროკურატურის დავალებით მოქმედებდა, თუ რა გახდა მათი კონტაქტის შეწყვეტის მიზეზი? Ну, а ეს გამოჩნდა, გამოჩნდა. კითხა თუ არა ამ კითხვაზე, გაგცა თუ არა პასუხი, ალბათ დაინტერესდით ამით. მაგას ვიძახი, გამოძიება შეხენდობა საპატრიარქო და გარკვეული ადამიანთა წრე. დაისმევა ეს კითხება და პასუხიც გაეცემა და მე პარალელურ რეჟიმში თქვენ ვერ გეტყვით ახლა ბატონ მიხეილ, იცით პასუხი ამ კითხვაზე და ვერ გვეუბნებით თუ არ იცით პასუხი ამ კითხვაზე? მე რო არ დაუბრალდესო ჩვენ გამოძიებას ხელს უშლით სამართლიანობის დასადგენა და მის მიმართ წაყენებული ბრალდების რეალობა რო სხვანაირი მასში არ გადავიყვანო, დაველოდოთ მოვლენებს და როცა საჭირო ჩავთვლი და როცა გვექნება ესეთი პაექრობა ჩვენსა და იქნება უპროსტორა ჩვენსა და პროკურატურას შორის. ანუ სასამართლოში სასამართლოსთვის ინახავთ ამ დეტალს? ამდენად საინტერესოა, რომ თქვენი დაცვის მხარის ერთ-ერთი ძლიერი ნაწილია? მე არაერთხელ მითქვია გონიერება თუ ეყოფა პროკურატურას
ეს საქმე უნდა შეწყვიტოს და თუ არ წვიტავს ეხლა მაგი უკვე მათზეა დამოკიდებული და სასამართლოს უნდა ვენდოთ ჩვენს და წმინდა სინოდის წევრების და სასამართლომ გადაწყვიტოს მაშინ და მანამდე კიდე საზოგადოებას ინფორმაციის გარეშე ნამდვილად არ დავტოვებ. კი ბატონო, და ბოლო კითხვა რა შეეხება იარაღს. თქვენ თქვით რომ სავარაუდოდ შესაძლოა ეს არისო დეკანოზის იარაღი, რომ სავარაუდოდ ეს მას მისცა ირაკლი მამალაძემ და სთხოვა შენახვა. ადასტურებთ ისევ ამ ინფორმაციას? რა მტკიცებულებების მხოლოდ დეკანოზის განცხადების საფუძველზე თუ რამე არსებობს კიდევ სხვა მტკიცებულება? სერიოზული ბრალდება ამ შემთხვევაში? ბრალდება არ არის მამა გიორგის მხრიდან, ბრალდებას უყენებენ მამა გიორგის იარაღის უკანონო შეძენა შენახვისთვის და იცით რა არის, რომ რატომღაც გონია რომ ბრალდებულის ამ შემთხვევაში ჩვენება არ უნდა იყოს საკმარისი მტკიცებულება და ირაკლი მამალაძის მიერ ჩვენება უნდა იყოს საკმარისი მტკიცებულება და მტკიცებულებებს ჩვენებებს გააჩნია თავისი შეფასებითი კრიტერიუმი ფაქტობრივი გარემოებებიდან გამომდინარე ხდება მისი შეფასება და მერე ხდება უკვე თუ რამდენად სარწმუნოა ესა და ის ამათურიემ პიროვნების ჩვენება და გარდა ამისა არსებობს კიდე ესეთი ფაქტობრივი გარემოებები რომელიც დროთა განმავლობაში დამოკიდებულია ეს რამდენად ობიექტურობისკენ იქნება სტრაფა პროკურატურის მხრიდან რომ დადასტურდეს სიმართლე და მამა გიორგის მიმართ არ იყოს ეს აბსურდული ბრალდება წაყენებული მე უკვე ჩვენ შესაბამისად ვიმოქმედებთ. კი ბატონო, ირაკლისთან ბრუნდების სტუდიაში ძალიან დიდი მადლობა ბატონ მიხეილ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ და ამ ინფორმაციას ახლა გადავამოწმებთ ირაკლი მამალაძესთან, რომელიც ჩვენ სტუდიაშია. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი. პირველ რიგში ამ იარაღის ბრალდებასთან დაკავშირებით რა სიტყვით? მოგესალმებით, გილოცავთ ეთერში დაბრუნებას. Ну, я рактан დაკავშირებით, ეს არის მხოლოდ ერთი პირის ჩვენება, мама გიორგის 94 წლის მანძილზე არ მქონია არც ერთ ეტაპზე სამართალ დამცავებთან არანაირი პრობლემა. შესაბამისად ეს ასე ვთქვათ, გაბათილდება. მე მაქვს ჩემი ჩვენები, ჩემი მეგობრების და ასე შემდეგ. სხვა არანაირი მტკიცებულება არ არსებობს. მე მზადდება რომ იგივე DNA-ის ანალიზი ჩატარდეს, ასე შემდეგ, რომ იარაღთან მე არანაირი შეხება არ მქონია. ახლა შეხება. კი ბატონო, ახლა შეხება. მოდი მიყვეთ, თანამიმდევრულად. რამდენად ახონათ ესავია თქვენი мама გიორგი? мама გიორგი მამალაძეს მე ვიცნობ სულ რაღაც 4 წელიწადია. აჰა. იცხოვრობდა კიევში, უკრაინაში, შემდეგ ჩამოვიდა თბილისში და ამ პერიოდში უბრალოდ ბათუმში დაბრუნდა, დავახლოვდით და ეს არის ჩემი ძმის შვილის ნათლია. სხვა არანაირი ნაცნობი კავშირი მე მასთან არ გამაჩნია, არ ვიცნობ მის არც ერთ ოჯახს. ამ 4 წლის განმავლობაში რამდენად ინტენსიური კონტაქტი ჰქონდათ მასთან? ვიცით როგორ ინტენსიური კონტაქტი მქონდა დაახლოებით 3 წლის წინ, ეს თვითმართველობის არჩევნები იყო ამ პერიოდში, რაღაცა ასე ვთქვათ, დახმარება გაუწია მის მეგობარს ბათუმში, რომელიც არჩევნებში იღებდა პიარის კუთხით. და ჩვეულებრივად ძალიან კარგი ურთიერთობა, ძალიან ესეთი თბილი. ბოლო პერიოდში აი ბოლო, აი ხოთ შემოდგომიდან დაწყებული ქონდათ მასთან ურთიერთობა? ხო, აი როცა мама გიორგი გადმოიყვანეს თბილისში ქონების მართვის სამსახურის უფროსად, მინდა აღვნიშნო ის იყო ძალიან მაღალი თანამდებობის პირი, რამდენიმე თანამდებობა ეკავა, როგორც ქონების მართვაში, ასევე კლინიკაში, ასევე ჩაქვის აკადემიაში. ამ პერიოდში მე მასთან დავიწყე თანამშრომლობა, ასე ვთქვათ, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე და ის გარკვეულ მასალებს მაწვდიდა მე. საპატრიარქოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. მათ შორის გელაპარაკებოდა თუ არა საპატრიარქოში არსებულ იმ პრობლემებზე, რომელიც წერილის სახით გამოქვეყნდა? იცით რა, ეს კორუფციაზე, დანაშაულზე. მოდი ესე ვიტყვი. აი წერილზე, რომელიც ითქვა და რომელზეც თითქოს ის გამოაშკარავებას გეგმავდა და სინოდისთვის უნდა გადაეცა, მე წერილი არ მინახე, თუმცა ის საუბრობდა. ამ პრობლემებზე გელაპარაკებოდა თუ არა თქვენ? არა, მე კონკრეტულ, ასე ვთქვათ, кейსებს მაძლებ და კონკრეტულ მაღალი სასულიერო პირების თან დაკავშირებით. თორემ აი ეს ზოგადი მდგომარეობა ვთქვა. თეოდორე ჭუაძესთან მისი ერთ-ერთი ყველაზე გავლენიან მღვდელმთავარზე მისი არის მისი ცემული ინფორმაცია. კი, ფაქტები იყო რა თქმა უნდა და მე ყოველთვის ვითხოვდი ფაქტებს. მას ძალიან უნდა და შორინა თეთროშვილთან დაკავშირებითაც გარკვეულ მასალებს არა მარტო მას იმპირებს. ანუ იმ წერილში რაც არის მოყვანილი, რაც ხდება საპატრიარქოში, ამ ფაქტებს გაწვდიდეთ ის თქვენ ნაწილ-ნაწილ. ბატონო, კიდე ეს ჩვენ. ანუ ეს რეალობაა. რა თქმა უნდა. ის წერილში აღწერილი
წერილში არა ეს მომაწოდა ასე ვთქვათ ეს არა ჩვენ რა წერილის რუსთავიოში რა წერილი არა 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 ეს წერილი არ უცხო კორუფციაზე საუბრობდა და შესაბამისად წერილთან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ რომ ის საუბრობდა რაღაც პრობლემებზე და მას ჩვენ როცა შევთანხმდით მე მას მრჩიეკიდევაც ეს წერილი კარგია მაგრამ მოდი ისე გააკეთოთ кейსები ესე სათითაოდ გამოიტანდა შემდეგ სრული სურათი ასე ვთქვათ თუ დაგჭირდება ამის შემდეგ გაასაჯაროთ ან ასე ვთქვათ ანგარიში ვიცი ამ წერილში შინა არის როგორც პიარ შეხმარებოდით ესე იგი თქვენ წაიკითხეთ ეს წერილი რომელიც გამოაქვს არა წამიკითხე მე ვიცოდი რამდენიმე არა არა რამდენიმე პრობლემა ახლა თქვით რომ ვეგეთ ხარით რომ წერილი კარგია აქ იყოს ნოსკალზე აქ იყოს ნოსკალზე იყო მეუფე ჭუაძესთან დაკავშირებით ასევე იყო თორცები ხაშფის ქარხანასთან გასხოსებასთან დაკავშირებით ამაზე იყო საუბარი უბრალოდ ის ამ საკითხებს იყვევდა თუ რა შვებოდა ხო ვერ გეტყვით ანუ რომ შევაჯამოთ კანოს მამალაძეს ჰქონდა საკმარისად ბევრი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, კომპრომატები მაღალ სასულიერო პირებზე, რომლებიც იყვნენ საპატრიარქოში და თეოდორე ჭუაძე არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ღვთელმთავარი. არის თუ არა ეს სიმართლე? მე ახ თეოდორე ჭუაძე არის ეპისკოპოსი არის ძალიან მაღალი ადამიანი. ის რომ ეხლა რამდენად ასე ვთქვათ, უკაცრავად რამდენად ვთქვათ იურიდიულად მოუწესრიგებელი იყო ის საკითხი, იმიტომ რომ თეოდორე ჭუაძე მის საცხოვრებელი სახლი გადაცა საპატრიარქოს ხო უკან ძალიან მალევე დაიბრუნა ხო ახლა მანდ რაღაც მე მგონი იურიდიული საკითხი უფრო იყო ვიდრე ვთქვათ რაღაცა მითვისება რაღაცა მსგავსი რა იმიტომ რომ მე როცა გავიგერო ეს მასე იყო გაფორმებული ეს დაიბეჭდა თუმცა უკვე გადაცემული იყო დაბრუნებული იყო ეს ქონება საპატრიარქოსთვის მე ვერ გეტყვით ის მე უფრო ფიქრობ რომ ის კონკრეტულ პირებზე უფრო ეცებდა აი ეს დაბეჭდილება მჩება მე. მე იაკობმა ხო თქვა მას შემდეგ რომ მე ვიციობთ თეოდორე ჭუაძეზე მასალა მეუფე იაკობი და თეოდორე ჭუაძე დღეს ყოველ შემთხვევაში ერთ ჯგუფში არიან ძალიან გავლენიან დაჯგუფებაში საპატრიარქოში ის ამბობდა რომ მე ვიცი ვინც გაავრცელა ეს ინფორმაცია ვის მიაწოდა ვინ მიაწოდა მას ეს ინფორმაცია რომ თეოდორე ჭუაძეზე მოგცათ ინფორმაცია დეკანოსმა გიორგი თქვა არა ეს არ იყო მე ჩემი ჟურნალისტური ასე ვთქვათ საქმიანობის არც ერთ ეტაპზე წყარო არ გამ მითქვია და პირველი შემთხვევა ეს როცა ამ მდგომარეობაში აღმოჩნდი საუბრობ ისეთი ძიმე დანაშაული მზადდებოდა რომ სხვა გზა არ მქონდა მაშინაც არ გათქმულა წყარო იმიტომ რომ გახსოვთ რომ ეს ასე ვთქვათ ეს ამ წერილის გამოქვეყნება ასე ვთქვათ დაცვას დაბრალდა ხო საპატრიარქოს დაცვას და არა ვთქვათ მამა გიორგის აქედან გამომდინარე მე არ დაგიდასტურებთ ინფორმაციას რომ ვთქვათ იგი მეუფე იაკობს ჰქონდა სრული ინფორმაცია რომ იგი მამა გიორგი ინფორმაცია იყო კი რა თქმა უნდა იყო ანუ ეს იყო ბრძოლა თავიდანვე უკვე დაწყებული ამ ორ დაჯგუფებას შორის რომელზეც ჩვენ ოდნავ მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ უფრო კარგად აუხსნით მაყურებელს ეს იყო ბრძოლა და ამ ბრძოლაში დეკანოს გიორგი მამალაძეს ჰქონდა მსუყე კომპრომატები მოწინააღმდეგე დაჯგუფებებში მყოფი სუყე იყო ეს კომპრომატები ეს ყოფილიყო დაინტერესება მეორე მხარეს რომ გიორგი მამალაძისთვის რაღაც პროვოცირება მომდინარეობს. და მე მივიღე ამაში მონაწილეობა. არა, გასანეთ, არა. ეს გამორიცხულე მე ამ ადამიანებთან მქონდა ძალიან კარგი ურთიერთობა. ისინი ფიქრობდნენ და მეც ასე ფიქრობდი, რაღაც გარკვეულ ნათელ ხალხს წარმოადგენდნენ, თუმცა ბოლო შეხვედრაზე მე შემეკნა ძალიან ცუდი წარმოადგენა მათზე და გეტყვით რომ ისინი საუბრობდნენ ისე და იქცეოდნენ ისე, როგორც ასე ვთქვათ, გადიოდნენ რაღაც ჩარჩოებიდან. ეს საუბარი არის სოსო ხანაშვილზე, მამა გიორგისა და სხვა პირებს არ დავასახე ვისაც ხდებოდი და შემეკრა ძალიან ძიმე შეთაბეჭდილება. ამ დროს ჩაწერილი ჰქონდა თუ არა ოხანაშვილი, იმიტომ რომ ოხანაშვილმა თქვა რომ მან მხოლოდ ერთხელ ოხანაშვილმა არიცის. გნახათ თქვენ ოხანაშვილმა არიცის მამა გიორგისთან ერთად. და ეს არსებობს თუ არა, ხო? ეს ჩანაწერზე არ ვსაუბრობ. სხვა შორის ოხანაშვილი ამბობს რომ ძალიან ცუდი ლექსიკით იხსენიებდა გარკვეულ პირებს რომელთან ის პრობლემა ეს რა ვიცი ხო ანუ ის რასაც თქვენ ამბობთ ისიც ამბობდა ანუ იყო თუ არა ეს შეხვედრა შეხვედრა იყო და ეს პირველი შეხვედრა არ ყოფილა ოხანაშვილთან მანამდეც შეხვედრივალ მას უბრალოდ არ ახსოვს ეთყობა თუ არ ვიცი ვერ იხსენებს იმასაც ვერ იხსენებს იმ შინაარს ახლა ერთი თვის წინ ამბობს საუბრე პირველად შეხვედრილ ადამიანთან როგორც ის ამბობს ახლა როგორ უნდა მახსოვდეს ხო
და ძალიან ცუდად იყო ნათქვამი რომ თითქოს ეს რაღაცა სადილი იყო და ასე ვთქვათ ეს იყო VIP მათი VIP ასე ვთქვათ მეფე თუბანში სადაც არავინ არ შედიოდა მათ გარდა და მე პირადად ჩაის მეტი კარაფელი არ დამილევია და იქ არანაირი სუფრა არ ყოფილა და არანაირი ღრეობა ასე ვთქვათ და ამ დროს არა ვთქვათ რაღაცა ეს თვითონ დამიბარეს შეხვედრაზე ეს იყო სინოდის შემდეგ ასე ვთქვათ განვიხილეთ ის საკითხები ვთქვათ როგორ გაპიარდა იგივე სინოდის ხდომა და ასე შემდეგ ანუ პიარში ეხმარებოდეთ ანუ რა სტატუსით როგორც პიარში კი პიარში ეხმარებოდი მე ჩაულებრივად გასაგებია ბატონო თქვენ ხართ ჟურნალისტი ყოველ შემთხვევაში ეხლაც გეთქვი პიარში ეხ გასაგებია ერთ-ერთი დაკავშირებული და ხართ აქტივისტი გვახსოვხართ საყდრისის მოვლენებიდან და დღეს უკვე ეს ოქროს მოწმე საყდრისიდან დღეს გასაგებია მე ჟურნალისტი ვარ და ერთი სტატუსი გვაქვს. მე ვერ წარმომიდგენია, რომ ვინმე პირმა მომართოს ციანიდისთვის, რომ ციანიდი ვუშოვო მას. მე როგორ ჟურნალისტს რა წარმოუდგენელია, რომ აი ვინმე მომართოს ციანიდის საშოვნელად. მე მქონდა ციანიდის საშოვნელად. კი ბატონო, мама გიორგისთან მე მქონდა ძალიან ახლო დამოკიდებულება გითხარით და მისთვის არ აღვიქმოდი მარტო მხოლოდ ესე ჟურნალისტი, ხო? ამის გარდა მქონდა ოჯახებით ასე ვთქვათ ნათესაური კავშირი, როგორც ხო ჩემი ძმისშვილის ნათლია. ხო, და თქვით რომ არ ქონდა საერთოდ ოჯახებთან ოჯახებს. მის ოჯახს არ ვიცნობდი, მაგრამ мама გიორგი ჩემ ოჯახს ძალიან ჩემ ოჯახის თითქმის ყველა წევრს ვიცნობს და ხშირად მოდიოდა ჩვენთან. ამას გულის ყოფახა და აქედან გამომდინარე აქ როგორც ჟურნალისტის არ მეკითხებოდა ციანთან დაკავშირებით თუმცა აქ მე დავაკონკრეტო რომ გამოძიებას ყავს კიდე ერთი პირი დაკითხული რომელსაც ჩემამდე თხოვდა ამ ერთიერებას ეს ბოლო ბრიფინგზე გახდა ცნობილი თუ მეაქციეთ ყურადღება მან ასე ვთქვათ ეხა მან ძალიან კარგად იცოდა რომ მე ერთი წლის მანძილზე ვცხოვრობდი კაზრეთში მე მეტიც ვთქვი რომ კადრები ვაჩვენე მას იგივე კაზრეთის საწარმოში გადაღებული ეს როგორ გადამოქოს გადამუშავება როგორ ხდება და ეს დიდი ხნის წინ დაახლოებით 2 წლის წინ იყო და აი ერთ-ერთი შეხვედრისას დამიბარა მთხოვა მისვლა მასთან ასე ვთქვათ კაბინეტში ეს შეხვედრა არ ჩაწერილი არაფერ მან დამიწერა უბრალოდ ფურცელზე რომ ესაჭიროებოდა ციანიდის კალიუმი და მომაწოდა ეს ფურცელი ნუ მე უთხარი რომ არ ვიცი ნახავ გავიკითხავ ძალიან ისე როგორც ჟურნალისტი ავყევი ასე ვთქვათ ამ როგორ გითხრათ ის წამოწყებულ თამაში რა ვიცი როგორ გინდა ისე დაარქვით უბრალოდ ინტერესით რა შეჭirdებოდა არ მითქვი არა მე მიგნავ მართლა უფრო მჭედელისთვის ჭირდებოდა ხო არ მკითხავდი ახლა და მე ვუთხარი კი ბატონო საიდან და ანუ მას აინტერესდა კაზრეთიდან აინტერესებდა ეს თუ კაზრეთში სადონ დაგეშავათ კაზრეთში ახლა მოდი ნუ ვილაპარაკებთ იმაზე რა ქვია ახლა დეტალებზე იმიტომ რომ ეს მომწამლელი არა მომწამლელი ნივთიერება და ახლა საზოგადოება დეტალებში ეს მაგრამ ახლა არ და გასაგებია მაგრამ ახლა ხო შეიძლება ვიღაცა კიდე მივიდეს და ასე ვთქვათ მოითხოვოს ეს სიანიდი და ამას გულის ხო სადიქოვდეთ RMG-ში? არა RMG-ში არა მაგრამ უკაც რა ვთქვი ჩეულებრივი მუშასაც შეუძლია ეს ნივთიერება ჩეულებრივად გიშოთ რა პრობლემაა RMG-ში მუშაობს ეს მუშას ანუ თქვენ შეიძლება დაკავშირებოდით არა RMG-ში ნახევარზე და იმ კომპანიისთვის რომლის წინამდებაც თქვენ საყდრისის დაცვისთვის იბრძოდით ეს мама გიორგის რატომდა ცოტნა და ახლა სიმიტერო საყდრის დამცველი გავიგე მაგრამ დამიწერა ნუ მკითხა თუ ყავს ვინმე რომ აი სანდო პირი მამ თავიდან მე როცა დამიწყო ამას ეს აი მოდი პირველი ციანიდი როდის 23 იანვარს კი 23 იანვარს თუ აფწელი და იცით რა იყო როცა დამიწყო კაზრეძე საუბარ და ბონლისზე და აი ამ RMG-ს იყო მე რატოღაც ჩავთვალე რომ მას რაღაც ფინანსების მოძიება ხო არ უნდა და რაღაცა და მე ვუთხა რომ იქ მეთქი მეუფე ეფრემია მეთქი და როგორც ვთქვი მას აქვს კარგი ურთიერთობა მეთქი რაღაცა ამ კომპანიასთან როგორც გამიგია მეთქი და შეგიძლია მას მიმართო და პირდაპირ მეთქი მე მეუფე პრემია ვერ დამეხმარებო, შემდგომ დამეხმარებ და იქნება ეს ნივთიერებაო ვინმესთან, ასე ვთქვათ, მიუწდებოდეს ხელი. ფულს გადავიხდით პირდაპირ მითხრა, ვიყიდით, შევიძეთ. კარგი, წამოვედი. მე ერთი დღე ფაქტიურად ამ აწერი მქონდა სახში და ჩავდე ჩაულებრი ცელოფანში სპეციალურად, იმიტომ რომ ამიდოდა რაღაცა ხელი მომეკიდა. ამის შემდეგ ხვდები მე მეორე დღეს დაახლოებით ადვოკატ ირმა ჩკატოს.
ხო ის წერილი რატომ შეინახეთ ხა დაგიწერა ციანინდი ტელეფონის ნომერი არ არის რომ ვერ დაიმახსოვროთ და მოდი ესე მე დავინახე უკვე რაღაცა საფრთხე არა ამ შემთხვევაში ხო დაპირისპირებაზე საუბრობთ არა ეს ერთერთი მტკიცებულება კი შევინახე მტკიცებულებად კი რატომ მაშინვე გაგიჩნდათ ხო შეიძლება მართლა ციანით ეძებდა სხვა რამისთვის ეხა თქვით რომ ეხრომ ჭოდლის თუ შეიძლება შესაძლოა ეძებდაო რატომ შეინახეთ მაშინ ნუ გადამეკდო რა ვიცი რა ვიცი მე ესეთ რაღაცას გადავაგდებდი არ ვიცი ნუ მე არ გადავაგდე და მივედი ირმა ჭკადოსთან და მთხოვე მას რომ როგორმე ასე ვთქვათ გაერთხელებინა საპირისპირო მხარეები მისი რომ რაღაცა ასე ვთქვათ რაიმე ცუდი არ მომხდარიყო და თავს გაფრთხილებოდნენ აი ეს იყო და ეს ირმას ეს უთხარი ნუ ირმამ არ დამიჯერა მითხრა რომ შე რაღაცა ხა პროვოკაციას მიწყობ თუ რა ხდება ვერ გავიგერ არეებს მეუნები ამის შემდეგ იძულებული გავხვდი მე რომ იმასთვის მეჩვენებინა ეს ფურცელი და მომესმენებინა ერთ-ერთი ჩანაწერი ამის შემდეგ მე დამჭირდა დაახლოებით 24-ში შევხვდი თუ არ ვცდები ჭკადუას და პირველ ორამდე მე დამჭირდა იმაზე ფიქრი რომ მისულიყავი თუ არა პროკურატურაში. ანუ ეს მხოლოდ 24-მდე მხოლოდ ციანიდის მოთხოვნა იყო. მოთხოვნაზე იყო. მეტი არაფერი. არა, მეტი არაფერი. ძალიან საინტერესო, ერთი წამი კი, ძალიან საინტერესოა. ზუსტად 24 იანვარს სოციალურ ქსელ Facebook-ში გაკეთდა კომენტარები ირმა ჭკადუას და ლილი გელაშვილის მიერ. სადაც ისინი ამბობენ რომ საფრთხე უშუალოდ კათოლიკოს პატრიარქს ემუქრება. ნუ ეს მათი ვარაუდები იყო. არა, თქვენ რომ ეხლა არაფერი არ მიგიციათ იმათვის გარდა რომ ის ადამიანი დაინტერესდება საიტით და მოვასმენინე ამ ორმა ადამიანმა მე მოვასმენინე თქო მათ ასევე ჩანაწერი და ამის შემდეგ უფრო კი არ მოვასმენე და ისე ტექსტურის მქონდა მე გაკეთებული კრებს ეგრეწოდებული და ამის შემდეგ ალბათ დაასკვნეს არ ვიცი ხა მაგაზე ყოველთვის ვიღაცა საუბრობს რომ აი პატრიარქი მოწამლეს პატრიარქს წამლობდნენ ეს საუბრები იყო თეთრი ამფის მანძილზე ანუ ეს იყო ირმა ჭკადუას და ამ ლილი გელაშვილის ასე თქვა ინსინუაცია შეიძლება ნუ ინსინუაცია რომ ხა მაშინ როგორ უნდა გეთქვა ხა პატრიარქი მე მაგალითად მეგონა რომ იაკობს ამბობდა მე ესე წარმომედგინა მე რაზე და არა ირაკი ორი წუთის წინ მეუბნებოდი რომ ციანიდის გარდა ციანიდის შეზყიდვის სულის გარდა არა ეს ადამიანები იყვნენ რადიკალურად დაპირისპირებული მეუფე იაკობთან თეოდორე ჭუაძესთან შორენა თეთრუაშვილთან და აქედან გამომდინარე მე ვერანაირად ვერ ვიფიქრებდი პირველ ეტაპზე რომ ის ასე ვთქვათ პატრიარქის წინააღმდეგ იყო მიმართული მეორე ეტაპზე როდის იფიქრებდი მეორე ეტაპზე როცა მან დამირეკა ორში ორ თებერვალს დილით 11 საათზე მე არავიღე შეგნებლად მისი ტელეფონი და უკვე მინდოდა რომ ჩავხსნოდი ესე ვთქვათ ამ სიტუაციას რაღაცნაირად დამირეკა ორში არავიღე შემდეგ კიდევ შემოვიდა თუ არ ვცდები ეს მისი ზარი და შემდეგ გადაურეკე და ვკითხე თან ვიცოდი რომ ის იმყოფებოდა ბაკურიანში და არ იყო თბილისში და მეუნება ესეთ რაღაცას რომ ძალიან გთხოვ ის რაც გთხოვე მე საჭიროება რაც აჩვენეს მიმემგზავრები უწმინდესთან და იქნებ მიშოლო და მე იქ უკვე უკონკრეტებ ბოლოში რომ ანუ წასვლამდე გინდა ეს ის მეუნება დიახრო წასვლამდე უნდა აი ეს გახდა ამის შემდეგ მე წავედი ასე ვთქვათ პროკურატურაში და მივეცი ჩვენება იმიტომ რომ ირმა ჭკადუა მე ბოლოს მითხრა რომ ირაკლი შენ როგორც გინდა ისე მოიქეცი ჩვენ ამ თემაზე წვეთ ურთიერთობას, მაგრამ თუ რამე მოხდება, შენ სინდისე იყოს. ესე დავშორდი მე ირმა ჭკადუას პირველში, მაგრამ ორში როცა შემოვიდა ეს ზარი, მე პირდაპირ ამდე ვიქით და წავედი პროკურატურაში და მაგრამ პროკურატურამდე უკვე დავინახე, იწერდი ამ ყველაფერს, იმიტომ აი ეს ზარი ჩავიწერე. ეს ზარი შემოსულ, აი რა უნდა თქო და ეს ზარი ჩავიწერე ჩემივე მანქანაში, ჩემივე ასე ვთქვათ მოწყობილობით. მაგრამ ჭკადუა ამბობს რა 24-ში მასთან მიხვედრით ჩანაწერით. კი, ჩანაწერი მანამდე არსებობდა. ეს ჩანაწერი არის, მაგრამ ამაზე ვერ ვისაუბრებ ხო? მაშინ რა მიზნით იწერდი რა ქვია? მაშინ ნუ ან როდა როცა მას თქვა დამიბარეს ამ ადამიანმა, მე ჟურნალისტი ვარ და აქ სერიოზულ ასე ვთქვათ მათი მოწინააღმდეგე მხარე იყო ძალიან ასე ვთქვით სერიოზული ხო? ასე ვთქვით ჟურნალისტი იყავი თუ პირში ეხმარებოდი მაინც როდა კი, მაგრამ ნუ მე მჭირდებოდა მე როცა მათ დამიბარეს ასე ვთქვით მე მჭირდებოდა გარკვეული ასე ვთქვით მტკიცებულებები იმასთან დაკავშირებით რომ მომავალში მე ხო არ ვიცოდი როგორ განვითარდებოდა მოვლენები ზოგადად მათი ასე ვთქვით მათ კი ჰქონდათ დაწყებული ეს დაპირისპირება მაგრამ სადამდე მივიდოდა ეს მე რას მომთხოვდა იგივე ჩემი სტატიების გამო სხვა ჩანაწერის გაშვება სადაც უფრო მეტი მტკიცებულება იქნებოდა და ხელჩასაჭიდი არა
მსგავსი არაფერი არ უთხოვე, მე არ ვიცი ხე, მე ვერ შემოვალ ამ პოლემიკაში, მე გეუბნები მაჭკატო. პირველი ჩანაწერი რომ მოვისმინე, ამის შემდეგ უთხარი რომ მეორე ჩანაწერის გაკეთებაც იყო აუცილებელი, სადაც მეტი სამხელი შეიძლება. შეიძლება ეს თქვა უბრალოდ, მაგრამ მე არ მახსოვს, იმიტომ რომ ხა ძალიან ვღელავდი, დამჯერეთ ეს არ იყო ჩვეულებრივი. არა, სოსო ხანაშოს რო არ ახსოვდა, ის გაგიკვირდა და თქვენ როგორ არ გახსოვს იმ მაჭკატოს? კარგი, მახსოვდა, მე რომ რო ეთქვა რა. რა არის მაშკაზე? ამ ხალხის დეტალებში გავიხსენო ყველაფერი. Ну, რო ეთქვა რა პრობლემა არის, თქვა, ვერ ხედავ, მაგრამ მე ირმა ჭკადუას დავშორდი პირველში, აი ამ სიტყვებით, მეტყვი, მე ჩემთან ამ თემასთან დაკავშირებით აღარ დამელაპარაკო და თუ რამე მოხდება, შენ სინდისი იყოს. ხო, ერთი კითხვა, რატო ირმა ჭკადუასთან, რატო პირდაპირ პროკურატურასთან არ მიხვედით? მე ირმასთან მივედი, იმიტომ რომ ირმა ჭკადუა, აი როცა მე ვდებდი რაღაც პოსტებს და ვაზიარებდი რაღაც სტატიებს, შემსაც ყოველთვის მიწერდა ხომ და მე ვიცოდი ეს დაახლოებული, ასე ვთქვათ, იცნობდა იგივე მეუფე იაკობს და დაახლოებული ყო საპატრიარქოს პირებთან, ასე ვთქვათ, მაღალი თანამდებობის, მაღალი იერარქიის პირებთან. და აქედან გამომდინარე უთხარი სწორედ რომ თავს გაუფრთხილდნენ ეს ადამიანები, რამე ისეთი გაუთვალისწინებელი არ მოხდეს. ეს იყო და ეს. ამის შემდეგ როგორც გითხარით, შემოვიდა პირველში ეს ზარი. დანარჩენი უკვე დაიგეგმა, ასე ვთქვათ, ეს ოპერაცია და რაზეც ბატონი რამიშვილი საუბრობს, მას სულ ერთი წუთი. ეხო, კი ბატონო. აი, მეტყვი რა. კი ბატონო. რაზეც საუბრობს ბატონი რამიშვილი, რომ თითქოს უნდა გასაჯაროვდეს. გასაჯაროვდეს. არანაირი პრობლემა არ არის, პირიქით ის პრობლემა შეუქმნის თავის დაცვის ქვეშ მყოფს. იქიდან გამომდინარე, რომ უმძიმესი ეპითეტებით მოიხსენიებს ის ძალიან მაღალი სასულიერი პირის მქონე ადამიანებს. იქ არის ახლა სენდვიჩს უკაცრავა და სენდვიჩს მიირთმევს. ახლა პროკურატურას ესეც უნდა გამოეტანა. რა შეშია თუთიყუში? ახლა მე მამა გიორგის არა, ერთი წუთი, ერთი წუთი. მე მამა გიორგის რო შევდიოდი, როცა შევდიოდი მამა გიორგის და ხვდებოდი ისე, როგორც ხვდებოდი მანამდე. უბრალოდ ეს გასაგები ოპერაცია იყო, მაგრამ მამა გიორგის და მე რამდენჯერც მივედი, იმდენჯერ ასე ვთქვათ, ამ ვიზიტების მთავარი მიზანი იყო ციანიდის, ციანიდან დაკავშირებული საკითხები. გასაგები, თქვენი ინტერესი იყო იქ ირაკლი. ორში, როდესაც თქვენ მიხედით პროკურატურაში, თქვენ უთხარით თუ არა პროკურატურას, თქვენ თქვით რომ მაშინ გაგიჩნდათ განცდა, როცა მან მოითხოვა რომ გერმანიაში უნდა წავიდეს, იქ არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და ამის შემდეგ გაგიცდათ თქვენ განცდა რომ ემუქრება კათოლიკოს პატრიარქის სიცოცხლე საფრთხე და არა, იქ არის ეს მითითებული. მაღალი სასულიერო მე განცხადებაში მაქვს მითითებული. ანუ სავარაუდოდ დანაშაული იგეგმება, ძიმე დანაშაული იგეგმება მაღალი სასულიერო იერარქიის პირის ან კათოლიკოს პატრიარქის წინააღმდეგ. იქიდან გამომდინარე, მე დაეყვნოდი, ეხ გამოძიება ამით დაიწყო, ესე შევიდა, ესეთი განცხადებით დაიწყო გამოძიება, ხო, ჩემს მიერ შევიდა ესეთი შეტყობინება. ეხა რატო მაღალი? მე არ ვიცოდი ვინ იყო თქვათ იგივე დელეგაციაში. ორში მე არ ვიცოდი. რაც შეეხება შორნა თეთრუაშვილის ყოფნას დელეგაციაში, მე გავიგე კლინიკაში, როცა მას ხვდებოდი და ჩანაწერშიც არის, როცა ის მეუბნება დელეგაციის წევრებს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მე მიუთითე მაღალი სასულიერო იერარქიის პირები. ეს პატრიარქი იყო თუ სასულიერო მაღალი სასულიერო პირები? მე მიუთითე ან მაღალი სასულიერო იერარქიის პირის წინააღმდეგ, ან პატრიარქის წინააღმდეგ. ეს თემა მიუთითებული. ანუ ამაზე დაყრდნობით პროკურატურამ თქვა, რომ მაღალი სასულიერო პირის წინააღმდეგ იგეგმება დანაშაული. ხოლოდ ამაზე ორში ჩაწერილ საუბარზე, ხო? ორში არა, მე ერთხელ კიდე ხო მივედი, ხო არის ეს? როცა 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 პირდება, როცა მამა გიორგი პირდება, რომ შენის მიშოვე და მე ბრილიანტების შემდეგ ნახე და როცა იქ საუბარია რომ ასე ვთქვათ გრამებზე რომ ვეუნები მე რომ 3 გრამი ასე ვთქვათ შეიძლება ფასი გაიზარდოს და ასე შემდეგ. ეს ჩანაწერიც ხო წარმოადგენ მე პროკურატურაში რა. ხო და ან წარმოადგენ სატელეფონო საუბართან ერთად. ირაკლი, გამოქვეყნდა ეს ჩანაწერები და მე იმიტომ რომ უფრო მეტად დარწმუნებულიყავ და არც ერთ დეტალი არო არ გამომრჩანო და გავშიფრეთ და სტენოგრამა ამ ჩანაწერების სრული სტენოგრამა აქ მაქვს. რამდენჯერმე წავიკითხე და ვერსად ვერ ვნახე, სად ემუქრება პატრიარქის სიცოცხლე საფრთხეს, რომელი ფრაზით, რომელი განცხადებით, რა უკავშირდება უშუალოდ პატრიარქს? შეგიძლია რაიმე ციტატა ამ ჩანაწერებიდან მოგვიყვანო, რომელიც საპატრიარქომ უკაცრავად პროკურატურამ გამოაქვეყნა? რამდენიმე მიმართულებით ეკა. აქ ეხა არ გასაგებია რამდენიმე მიმართულებით კარიერული წინსვლაზე, როცა ის საუბრობს ერთი პატრიარქთან კარიერული წინსვლა. იქ ასახელებს დავით მამა ჭინჭარაულს, ხო?
ხა ყველამ იცის რომ мама დავით ჭინჭარაული არის პატრიარქის სექტანა მეკელე ერთად არიან კელიაში და ხა ვერ კარგ გამოაგდებდა პატრიარქი იმას იქიდან და мама გიორგის არ შეიყვანდა ხო წარმოუდგენელი იგივე შორენა თეთროაშვილი ну რა ვიცი ამ პატრიარქის პირობებში მე არ მგონია რომ მას ეს თანამდებობები დაეკავა არა ანუ მეორე ეს არის ლოგიკა არა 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 პროკურატურა ჩემი განცხადება ეს შემდგომ არის ჩაწერილი ეს შემდგომ არის გამოვლენილი განცხადება ხო უნდა როდესაც პროკურატურა აკეთებს განცხადებას რომ საფრთხე ემუქრება მაღალი რანგის სასულიერო პირს ამის შემდეგ შეგახსენებ რომ პრემიერ-მინისტრმა კვირიკაშვილმა განაცხადა რომ ტრაგედია ავიცილეთ თავიდან ამას მოყვა იუსტიციის მინისტრის განცხადება ამას მოყვა პარლამენტის წევრების განცხადება ვიცე-პრემიერის განცხადება რატომ დაფიქროთ რომ მე უნდა გავაკეთო ახლა შეფასება მე რატომ უნდა გავაკეთო შეფასება ბატონო ირაკლი მხოლოდ იმიტომ რომ თქვენ დაგჩათ შთაბეჭდილება რომ ის დეკანოზი მამალაძე ვერ დაიკავებდა დეკანო გიორგი ჭინჭარაულის ადგილს თუ პატრიარქს არ მოკლავდა ამაზე ვსაუბრო. რავალ მიმართულებით მიდის გამოძიება. ხო, მაგრამ გამოძიება უნდა რატო ფიქრობთ ეს ხო კონკრეტულ შვალედური, ეს ხო შვალედური ანკარიში ეკა. თქვენ რა იცით იმის იქეთ რა აქვს გამოძიებას? ნუ არ ვიცი, მათ ინტერესებში შედის ალბათ. ეხლა თქვენ ეჭვი გეპარებათ იგივე ჯგუფზე რომ მიდის მუშაობა, ვთქვათ რომ დადგინდეს. არა, უნდა დადგინდეს, მე არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ არსებობს, ხო? როცა ის ნაცვალ სახელით საუბრობს, ისინი მათ ასე შემდეგ. ჩემთვის არის ცნობილი ეს ვიზა ეს ხო უნდა დაგიგდეს. ჩვენ შეიძლება რატომ არ არის ამ? მოდი რამინდა კითხო. ძალიან სენსიტიური საკითხია. საქმე ეხება საპატრიარქოს. არის ძალიან ხა დანაშაულის აღკვეთაზეა ხო აქ საუბარი ეს ხო არ დამდგარა რაღაც შედეგი. იგივე როცა საუბრობთ რომ ძალიან გვინდოდა ასე ვთქვათ პროკურატურას ძალიან უნდოდა რომ იგივე ჩემი შეხვედრების დროს გამოკვეთილიყო იგივე სქესი, სავარაუდო მსხვერპლის, წონა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს რაღაცები ვერ მოხერხდა. თუმცა იქ გამოიკვეთა ძალიან მნიშვნელოვანი რამ რომ იგივე შეშ ტკბილეუთან და შაქართან დაკავშირებით. სუბიექტი ვინ იყო? ამაზე საუბრობთ. სუბიექტი ფაქტია რომ იყო, მაგრამ ვინ იყო? ხო, ეს უნდა დაადგინოს გამოძიება. მაგრამ თქვენ გამოძიებას უფრო პატრიარქია, ირაკლი. მე თავიდან ესე ჩავთვალე. და დღესაც მე ესე ვფიქრობ. აი, აქეთა შეგიძლია მითხრა, რაზე დაყდნობით რომელ წინადადებაზე საუბრობთ? მისი კარიერული წინსვლა, რომელზეც ის საუბრობს, კიდევ ერთხელ ვაცხადებ. ასე ის დაპირისპირება, ის კონტექსტი, რომელიც და ის მოცემულობა, რაც და რა ინფორმაციასაც მე ვატარებდი, იმდენად წვავე იყო ეს დაპირისპირება და იმდენად მოტივირებული იყო ეს ჯგუფი გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, მე ეს ასე შეთაბეჭდილება შემეკრა და მით უმეტეს მაშინ, როგორ შეიძლება ადამიანი არ დაიზაფრო, როცა გეუბნება, რომ სასწრაფოდ მე საჭიროება ეს ნივთიერება მიმემგზავრები პატრიარქთან და უკონკრეტებ შენ გერმანიაში წასვლამდე გინდა ეს ნივთიერება მე უნდა კი ბერლინში წასვლამდე მე საჭიროება ეს ნივთიერება ამის შემდეგ იცით რომ განხორციელდა ეს ღონისძიებები 3 დღის შემდეგ საერთოდ გაქრა ეს ადამიანი და მე ნამდვილად ხო აი არ ვიცი რატომ გაქრა ასეთ ეტაპზე გამოძიება არ ჩავარდა მიხეილ რამიშვილი ამბობს რომ საინტერესო რამე ხდება ამ 3 დღის მანძილზე აი როგორ თქვი ხდება საინტერესო რა ხდება საინტერესო არა საერთოდ ნახეთ ამ 3 დღის მანძილზე არანაირი კომუნიკაცია ის ყველა ლოგიკით უნდა დამკავშირებოდა მე იმიტომ რომ დაახლოებით 2-დან ის ინტენსიურად მიკავშირდებოდა მე ეგრეთ წოდებული WhatsApp-ის მეშვეობით თუმცა აი ეს ბოლო 3 დღის მანძილზე გაუჩინარდა. თქვენ არ ვიცი რომ დაუკავშირდით? არ დაუკავშირდით. არა, ბოლომდე ასე ვთქვათ, ხო, მაგრამ მაზე ხომ მიმდინარეობდა თვალთვალი და ასე ვთქვათ. თვალთვალი მიმდინარეობდა მაზე. ხო, მაგრამ ძალიან ფრთხილი, ესეც უნდა აღვნიშნოთ, იმიტომ რომ ის გამოძიება არც ერთ ეტაპზე არ უნდა ჩავარდნილიყო. ანუ თვალთვალი თქვენ დადასტურებთ, რომ თვალთვალი მიმდინარეობდა. ნუ გამოძიება ამდას. 3 დღის მანძილზე ციანიდი როგორ იყიდა ისე, რომ ეს პროკურატურის თვალთვალს გამოძიებას უნდა, ასე არ არის ჩემი. შეიძლება ახსენებ, რომ ჟურნალისტი ხარ, მე ჟურნალისტი. აი, როგორ ჟურნალისტი? გაგიჩნდა თუ არა ეს კითხვა? მე არც ერთ ეტაპზე არ მეპარება ეჭვი რომ мама გიორგი მციანიდი შეიძინა. რომელ რეგიონში საათ ან მას აჩუქეს თუ რა მოხდა, მე არ ვიცი, მაგრამ როგორ გამორჩა? ის პროკურატურა არაპროფესიონალურად მუშაობდა? არ ვიცი, ხა ეგ პროკურატურას უნდა კითხოთ. ერთ რამეს გეტყვით. სამწუხაროდ არ მოგვეცა ამის შანსი. 3-ში და 4-ში, ეკა, ის უნდა ყოფილიყო უკვე ბერლინში. და ის მეუბნებოდა, მე ვერ მივდივარ, იმიტომ რომ გელოდები შენ. აი 3-ში და 4-ში რო თქვათ ისე მოქცეულიყო თქვათ საგამოძიებო მოქმედების დათქე დაგეგმილიყო რა საკონტროლო შესყიდვა გახოცე რო ის მზად იყო რა თქმა უნდა ამისთვის მაგრამ
იქ იყო ბევრი რამ გამოსავლენი, ხო? კიდე ერთხელ ვამბობ. იგივე, აი ეს ბოლო შეხვედრაზე ხო გამოვლინდა აი ეს კარიერული წისვლა და აი უნდა დადგენილიყო იგივე მისი მაჩვენებლები, ანუ სავარაუდო მსხვერპლის და ასე შემდეგ. ამიტომ დაიგეგმა. ის ინტენსიურად ითხოვდა შემკან, ანუ ვერ მიდიოდა მეუნება და ბერლინში ვერ მივდივარ შენს გამო და ამიტომ მე დარწმუნებული ვარ ის ბერლინში არ გამგზავრებულა ცენდის გარშემო. ირაკლი, შენ ახლა ამბობ, რომ საფრთხე იყო ძალიან დიდი, საფრთხე ემუქრებოდა არამარტო შესაძლო არამარტო პატრიარქს, არამედ ნებისმიერ პერსონალს. შეიძლება თელამალას, არ ვიცი, რა. გასაგებია, საფრთხე იყო ძალიან დიდი. ეს პროკურატურამ დაიჯერა, რომ საფრთხე იყო ძალიან დიდი და შესაბამისად მისი მოწმე გახდა და მისი ვთქვათ, დავალებით იწერდი ამ ადამიანს. ამის შემდეგ არ დაკავშირებია არც შენ, არც პრიორიქსი პროკურატურას, არ გაუჩნდა იმისი სურვილი რომ დაკავშირებოდი შენ მამალაძეს, რადგან საკონტროლო შეზღუდვა უნდა განხორციელებულიყო. ესე იგი შენ არ დაგიკავშირდა, ეჭვი გაჩნდა რომ შესაძლოა სხვისგან იყიდა. პროკურატურა უთვალთვალებს, მაგრამ ამ თვალთვალის პერიოდში ის ვერ ამჩნევს ვერაფერს და ის ტოვებს იმ ფაქტს, რომ იყიდა დეკანოზმა, ან ვისგან იყიდა, ან როდის იყიდა, ან სად იყიდა ციანიდი. არის თუ არა ეს ძალიან ლოგიკური კითხვა? შესაძლოა ლოგიკური კითხვა იყოს თქვენთვის, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ მამა გიორგი ამ პერიოდში ნამდვილად არიჯდა სახლში და ის ინტენსიურად მოქმედებდა. და მას პროკურატურა აუცილებლად იტყვის, სად იყო, რას აკეთებდა, რა მოქმედებები განახორციელა. აქამდე რატო არ თქვენ, რომ ამდენი ეჭვის თავარი კითხვები უკავშირდება ამ სამ დღეს და თავარი კითხვა უკავშირდება იმას, რომ პროკურატურამ მიუხედავად საფრთხისა, ის არ დააკავა ბილეთის ყიდვის დროს, ის არ დააკავა საზღვარზე გადასვლის დროს, ის არ დააკავა აეროპორტში ყოფნის დროს, დააკავა იტყოდი აუცილებლად, ეკ აუცილებლად იტყოდა, რომ ის არ მიემგზავრებოდა ბერლინში და რატო დააკავა კავშირდება ჭიათურაში და რაშვეშია ბერლინი, რაშვეშია პატრიარქის პალატა და ასე შემდეგ, ხო? სანამ ბარგს ჩააბარებდა. მე არ ვიცი ეს დეტალები. მე ვიცი ბარგთან დაკავშირებით ერთ რამას გეტყვი. როცა ადვოკატი იძახის, რომ ექსის რაა, მხოლოდ ამის შემდეგ დააკავა და ბარგი მიგდება. არ ვიცი ეს რატო არის ჩემი საქმე, მე ერთი რამე ვიცი. როგორ ჟურნალისტ მეც გისვავ თქვენს კითხვას. რაში ჭირდება რაიმე ან ციანიდის ჩადებას 6 საათი ან 9 საათი. ზუსტად უნდა 5 წუთი, ხო, რაღაცა რო ჩაგიდონ. რატო ამბობს ადვოკატები და რატო ქსას წირდება გარკვეული დრო მაშინ? ნუ რაზე ახლა რა კოდზე არის საუბარი, როცა დაილუქა ის და თვითონ ითხოვდა როგორც არა უკაცრავ თვითონ რო კოდი მის გარდა არავინ არ იცოდა. გასაგებია, თუ გასაგებია, მაგრამ თვითონ ეთხოვდა ადვოკატს, ხო? ადვოკატის გარეშე მამაგიორი კატეგორიული წინააღმდეგი იყო, რომ გახსნილიყო ეს ჩემოდანი. სანამ ადვოკატი მოიძია, ასე ვთქვათ, ამის შემდეგ მოხდა გახსნა. გასაგებია. ეცერა, ეკა ერთი წუთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ დღეს არავინ არ უგრიხავს ხელებს მამაგიორგის. ამას ხო ხედავ და ფაქტია რა. მათ აქვს სრული შესაძლებლობა იდაონ, როგორც ტელევიზიით, ასე სასამართლოში გამოიყენონ ყველა ის მტკიცებულება, რაც მათ ხელთ არის და დაამტკიცონ მამა გიორგის უდანაშაულობა. მე ძალიან გამიხარდება და ნუ დაველოდოთ სასამართლოს, დაველოდოთ გამოძიებას. ფაქტია, რომ მას არავინ არაიძულებს იგივე აღიარებითი ჩვენების მიცემას. მე დარწმუნებული ვარ, რომ აღარ ვიყვე. ერთი კითხვა საკონტროლო შეცდომა. რა აღარ მარშევანაძის დროს მსგავსი რა მომხდარიყო, გვექნებოდა ნახევარ საათში мама გიორგის აღიარებითი ჩვენება. დღეს ხომ ხედავთ, რომ მიდის ძალიან ღიად ჟელობა. საკონტროლო შეზღუდვა შენი ხელით უნდა განხორციელებულიყო. კი, ეს შეიძლება განხორციელებულიყო, მე ვიძახი 4-ში ან 3-ში. ის გეუბნები ქედა გამომდინარე, რომ პროკურატურას ქონდა სწორედ ის, ასე ვთქვათ, დაგეგმილი ამ ოპერაციაში, რომ გამოვლენილიყო სუბიექტი. ხა ძალიან მთხილად მუშავდა. აი იგივე მანდ, ხა კარიერული წისვლაზე საუბარი, შაქარზე, ტკბილეულზე, არ ექნებოდა პროკურატურას ვთქვათ იგივე 3-ში ან 4-ში რომ მომხდარიყო მისი გასაგებია. მოდი ერთხელ დავბრუნდეთ. ეს საკონტროლო შესყიდვა ხო ხდებით? ანუ ამიტომ გაიწელა ეს პერიოდი და ისო დარწმუნდა რომ მე ვერ ვაწვდი მას როგორც ჩანს რაღაც ვადებში. მე ვფიქრობ რომ ის უკვე გადავიდა ალტერნატიულ გეგმაზე და რა გეგმაზე გადავიდა ნამდვილად არ ვიცი. და თვალთვალმა ვერ დაადგინა მისი ალტერნატიულ გეგმა. არ ვიცი, მე იმედი შენი ხელით განხორციელებული საკონტროლო შესყიდვა არ მოხდა და გაჩნდა ეჭვი რომ ის სხვისგან შეიძლება შეიცენდა ციანიც, რადგან ამის ძალიან დიდი სურვილი და ეს გასაგებია.
ამ აქვე ეკა ისე ცხონდა აღნიშნოთ რომ ჩემს გარდა რამდენიმე თვით ადრე მას სხვასთანაც ჰქონდა ანალოგი რა თქმა უნდა დაკავებული ეს პერიოდი არ ვიცი დაკითხულია როგორც ვიცი კი გამოაცხადეს რომ დაკითხულია დაკავებული არ არის მაგრამ მასაც თხოვდა ციანიც ანუ სხვა ეს მეორე პირზე და ანუ მესამე პირისგან სავარაუდოდ შეიძლება მოდი მივყვეთ სუბიექტი ვინ იყო არ ჩანს ამ ჩანაწერებიდან არ ჩანს ვინ იყო ისინი რომლებიც ფულს გამოგზავნიდნენ ამ ციანის საყიდლად და არ ჩანს ვინ არის ჩვენ. ირაკლი, ახლა საუბარი რო წავიკითხე, ძალიან კარგად ჩანს, რომ რამდენიმე ადგილზე ძალიან კარგად პროვოცირებ პასუხებს, რაც ნიჭია ჟურნალისტისთვის, მაგალითად, ხო, გამოგდის კარგად, მაგალითად. ჩვენს გამოგდის ძალიან კარგად, რა პრობლემაა? რა თქმა უნდა, კარგია. დეკანოზი გიორგი ამბობს, ნატრიუმის ციანიდი არ არსებობს. შენეუბნები, როგორ არა მაგას ხმარობენ? აბა ჩაწერე, მიდი დაგუგლე. ანუ რომას დაეგუგლა, ანუ მტკიცებულებები გჭირდებოდა, მტკიცებულებს ეძებდი, მის წინააღმდეგ. არა, მტკიცებულებს არ. საქართველოს ძალიან ძლიერი მოსაპოვებელი არის იგივე ნატრიუმის სიანიდი და დაწერა მან კალიუმი. დაგუგლულზე იყო ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება იყო გუგლის. ხო, მაგრამ მანამდე სხვა არის ის შესული იმ საიტაზე. შესულია, მაგრამ არა, სხვა რამეს გეკითხები. ეხლა კიდე ეუბნები, არ ვიცი კითხავ, აბა ჩაწერე, თვითონ აიღო ეს ტელეფონი ხელში ეკა. აბა ჩაწერე, მიდი და დაგუგლე. ეკა თვითონ აიღო ტელეფონი და თვითონ ჩაწერე ხა. მე ხო არ დამიგუგლი არა. გასაგებია შენეუბნები რომ დაგუგლე, არ ვიცი აბა ჩაწერე და ნახე. ეს ერთი კიდე მეორე პროვოცირება. იქ ვინები წავიდნენ შენეკითხები შორენა წასული შორენაზე არ ლაპარაკობს შენეკითხები შორენა წასულია ხო და სოსო ივსო შენეკითხები 12 კაცი მეოფე დიმიტრი ახლას პასუხობს დეკანოზი შენეუბნები ო ეს შორენა მაინც ჩაძრა იქ და ამის შემდეგ გეუბნება რა შორენა მაინც ჩაძრებოდა იმენა დასაბრედია მაგშობელ ძაღლი უკვე რა დასაბრედი ხო ეს მე უკარნახე რომ შორენა ჩაძრა აა ხო ეს მე უნდა დასაბრედია ამ თემაზე რა ვიცი ძალიან კარგად პროვოცირებ იმ კითხვებზე პასუხს რომელიც გჭირდება და რომელიც შესაძლოა გამოდგეს მტკიცებულებად მამალაძის ძინა კარგი ეკა ერთი წუთით რა ერთი წუთით რა ძალიან ხო და мама გიორგი მამალაძის პროვოცირება იქნებოდა ძალიან რთული და ძალიან ძნელი არიცნობ თქვენ ამ პიროვნებას მეორე ცეთი მას ეკავა ძალიან მაღალი თანამდებობები და სხვა რამე მინდა კითხე. ხო, ესე მარტივად რომ მე ვკითხე იმან მოიცა როცა ის მეუნება რომ ტკბილეუს არ ჭამს ადამიანზე როცა მეუნება. ესე ჩემი პროვოცირება. ვინ არ ჭამს ამას რატომ არ ეკითხები? გავიგე, მაგრამ ხო არ დავაფრთხობდით ადამიანს არა და არა რომელი როგორ შეიძლება ადამიანი გეგმავდეს ადამიანის ყრელობას და იმაზე გესაუბრებოდეთ მესაუბრებოდეთ მესამე პირს. მაგრამ მე მაგ და მე მგონი ეს კითხვა დაუსვი ხო რამიშულს არა ერთხელ. ხო გამორიცხული ხარ შეუძლებელი ბატონ ვერ გაარკვია ვინ იყვნენ ისინი, ვინ იყვნენ ჩვენ, ვინ იყვნენ მე უნდა გამერკვია, კიდე ბევრი ამ უნდა გამერკვია მე. მე ერთი რაც გავაკეთე, მივედი იმ საგამოძიებო ორგანოში, ნეტარატო მივედი, ხომ ნანობ მე მგონი უკვე ისეთ მდგომარეობაში ვარ მთელი ქვეყნის წვიდან, ხელ არის ხომ. ეს ყველაზე საინტერესო პროცესებს დაედო სადაც. მე რა, ამით რა მივიღე მე უკაც რაოდ ლანძღვის მეტი, არაფერი არ მივიღე. მივედი სადაც მივედი, კეთის ინდისიერად გამოვცხადდი რომ დავინახე რომ იყო უმძიმესი საფრთხე, იყო ძალიან კრიტიკული სიტუაცია, ადამიანი მიემგზავრებოდა და ითხოვდა ციანიც გერმანიაში გამგზავრება და გავაკეთე დანარჩენი გამოძიებასთან დასვით ეს შეკითხვები მე რაშოში ვარ. აი წუთში არ გაგიჩნდა კითხვა, ვისი მოწამლა უნდა და პასუხი რომ არ ყო